გზა არ გვიوارდა ერთი, მეორე საძოვარი რა აქვს სოფელს. ცირცაცა პრობლემა. მესამე არ ტერიტორია რა გვაქვს იმდენი რომ სახნავსაც ესი გქონდეს და რაღაცა გავაკეთოს. შემდეგი ტრანსპორტი გვინდა რომ დავხნას რაღაცა გვაქვს და დავთესოთ ის არც ისა თქვენთან. ვიღაცას უნდა ეხეთო მოიყვანო ეს რაღაციდან ტრაქტორი. ელექტროენერგია ხალხს არ ქონია, ერთხელაც ისინი უშუქობას განიცდიან და საერთოდ აქ ახალგაზრდობა ვერ მაგრდება იმის გამო რომ სკოლა არ არის. ორი წელი ეს სკოლა დაიხურა. ძალიან ნოყიერი ნიადაგი, ძალიან მშრომელი ხალხია. ოღონდ ეს არის რომ უდენობის გამო ხალხი მიდის სოფლიდან, სოფელი იცლება. ახალი მოსახლეობა როცა ჩადის და გამგებელს, მათ შორის დეპუტატობის კანდიდატი რო ახლა ჩილინგარაშვილი, მასანაც ყოფილან ჩასული. მაგრამ უთქვია რომ ახლა ტკვილი ტყვილი გინდა თუ წარეს იმართლეო. არ ვიცი ახლა ასე ხუმრობა ხუმრობაში 15 წელი გავიდა. და ამ სოფელს პატრონი არ ყავს.